ინდიაის კვლევებს უკვე მოყვა პოლიტოლოგების და სოციოლოგების შეფასებები ექსპერტებს ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა ისაუბრა ნოდარ რასაც ხადებენ სპეციალისტები Director Nick Sana Mendes, Clovis, Shepasab, the Gadawat, one of the get with Tawad Oxford, this Clovis and Dakar Shirabit Romilis, Gesukamok, Nadromilis, Radical Gangs for the Batawat, India is Clovis, Sagan, Ametab, Oxford is Clovis, Holder Tinatilia, Gamok Nebuli, Danachen in Natiliki, Tamden Medreshi, Uko Shedegabi, Sabolo, Shejamabishem, the Gamok Neba, Oxford is Clovis, Sakmo, the authority to organize that Sismir, Chatarabuli, Oxford is Clovis Institute, Clovis Centris, Mirjatarabuli, Clovida, Esclovis, Soplus, Padasco, Panashi, Sinasarchun, Periochi. Შირატარდება ხოლმე, კვლევა ერთი კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა საქართველოში და სულ 2500 რესპონდენტი გამოიკითხა. ჩვენ ავიღეთ კლასიკური ვარიანტი. Ჯერ ერთი შერჩევა ავიღეთ თვითონ ჩატარების ტექნოლოგია ოქსფორდის უნივერსიტეტიდან იყო კაც ჩამოსული ადევნებდა ველს, თვალს ტრენინგები ჩაატარა. Და ვიცით როგორ გავაკეთეთ. Კონტროლი მიმდინარეობდა, ну, რამოდენიმე განსხვავებული Варианти ავიღეთ დუბლირება ხდებოდა ინტერვიერების რომ რეგიონში ადეკვატური სურათი ქონოდა ბუნებრივია მსგავსი ტიპის შეუსაბამობის გამო ანუ NDA-ისა და ოქსფორდის კვლევის პირველი ნაწილის გამოქვეყნების შემდეგ გარკვეული შეუსაბამობების გაჩენის შემდეგ ჩვენ უკვე გადავწყვიტეთ კითხვა ანუ ჩვენ უკვე გადავწყვიტეთ რომ აზრი გვეკითხა თავად ექსპერტებისთვის და ასევე პოლიტოლოგებისთვის სოციოლოგებისთვის როგორც ისინი აცხადებენ NDA-ის კვლევებთან დაკავშირებით NDA-ის კვლევები საკმაოდ დიდ უნდობლობას იწევს რადგან მასში არის ძალიან ბევრი შეუსაბამობა NDA არის მოწოდებული თავისი არსით ესე აცხადებს რომ უნდა დემოკრატიის პროცესი გადაკეთოს და ეს პროცესი და როგორც მიმდინარეობს ეს პროცესი ეს არ უწყობს ხელს დემოკრატიის გაკეთებას ეს უწყობს უნდობლობას რა ძალიან უნდობლობის გაუებას რა ძალიან ცუდია არჩევნების წინ ეს ნიშნავს რომ რესპონდენტებისთვის თვითონ კვლევის პროცედურა სანდო არ იყო ანუ მკვლევარებმა თავის მიმართ ნდობით რესპონდენტი ვერ განაწყეს შეიძლება პირიქით დააფრთხეს კიდეც და თუ კი დააფრთხე რესპონდენტი ის ან აი ამ პასუხებს მოგცემთ რომ არ ვიცი რაღაც არ მინდა პასუხი და ასე შემდეგ ან იმ პასუხს მოგცემს იმ პარტიას და გისახელებს რომელსაც ეშინია რომ მისგან რამე დაუშვებდება აი ასეთი იყო შეფასებები პირველადი შეფასებები ინდიის კლუბებთან დაკავშირებით რაც შეეხება უკვე ოქსფორდის კლუბებთან დაკავშირებით კი შეფასებები მას შემდეგ გახდება ცნობილი რაც საბოლოოდ გამოიკვეთება და საბოლოო შედეგი გახდება ცნობილი მადლობა ნოდარ ეს ნოდარ ჩაშუა იყო